ყველას, ვინც დავიბადეთ და ვიდენტიფიცირდებით, უკვე გვაქვს ჩვენი პერსონალური ბრენდი და ეს არის, ესე ვთქვათ, ის ინფორმაცია და აზრი ჩვენს შესახებ, რომელიც ვრცელდება ან საუბრობენ მას შემდეგ, რაც ჩვენ ის ოთახი დავტოვეთ, ანუ ადამიანების რეალური წარმოდგენები და არა ის, ესე ვთქვათ, დამოკიდებულება, რომ ჩვენ გვაქებენ და ზურგს უკან მაგალითად ცუდს ამბობენ. ანუ ზურგს უკან რასაც ამბობენ, ეგ არის ჩვენი პერსონალური ბრენდი და რა თქმა უნდა, სხვადასხვა წრეში სხვადასხვა ადამიანი შეიძლება გვახასიათებდეს განსხვავებულად, იქიდან გამომდინარე თუ როდის გავიცანით, საიდან ვიცნობთ, რა გადაკვეთა გვქონდა, მაგრამ გაცნობიერებულად პერსონალური ბრენდის შენება სოცმედია პლატფორმებით და YouTube-ით, ან თუნდაც მათ გარეშე, თუ ეს არის გაცნობიერებული, მართვის სადავეებს გვაღებინებს ჩვენ ხელში. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველამ, ვინც ამ არხს უყურებს, თავისი პერსონალური ბრენდის შენების, გაუმჯობესების და განვითარების მიმართულებით გადადგას ნაბიჯი.